იწყება ჩვენი თრითი აი ესეთი შემზარავი ადგილიდან. ძალიან რთული სიტუაციაა, იმიტომ რომ ბილეთების გადაცვლას ვერ ვახერხებთ. სხვადასხვა ადგილებზე ვზივართ, არა და გვინდა რომ ერთ ადგილზე ვიქცეთ, მაგრამ როგორც ჩანს არ გამოდის. No chill, no life. მაგარი უფლიანი ვარ, ცხელა და დასრულებული. არ უნდა ვიქე, იმიტომ რომ VIP მოუთავსდით. ესეთი მატარებელია, დიდი არაფერი, გავეძრებით. რუჩნოი ჩაწიავს, ხო? მოკლედ, ესეთი რესტორანი გვაქვს. მოვედით ეხლა რომ ვჭამოთ რამე საჭმელი. რაღაცა ესეთი საჭმელები არის. ჯერჯერობით არ ვიცი რა ვჭამო, ავარჩიო რამეს და მოკლედ ეხლა მენიუს ვათვალიერებ, არ ვიცი რა ვჭამო, ალბათ რაღაცა წასახემსებელს შევჭამ, ბევრი არაფერი არის, მაგრამ აქ არის ლაქშერი ვაგონში არის ეხლა. ესენი ვინები არიან, გაგი? მდიდრული და ღარიბული ცხოვრება. მოვედი, VIP სივრცედან. ბლუდის სუნი რატომ არ არ მაქვს. არ მაქვს ნახე. წვეთში და. კი მეძინება, მაგრამ მერეც მოვასწრო და და მე მითხრა იმ კამერა, რომ მე ორივე კამერაში უნდა გამოვჩინე. რა გვაქვს? მეცა. აბა. მე ჩემი მეზობელია. აი. კაი. მოდით ბაქოში. როგორ იმგზავრებ აქ, როგორ გეძინა? გამიჭირა დაძინება ამ ჩაკაჩუქში. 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 ბექა სინუსიტი როგორ გეძინა? რა ვიცი, ცოცხალი ვარ. თამუნა როგორ გეძინა? მოკლედ ბაქოში არის ესე შეზღუდვები, ყველგან გადაღება არ შეიძლება, აქ მოვიღებ ახლა წესს არ შეიძლება, მაგრამ მე ხო იცით ახლა მაგარი ვარ. კიდე ის არ შეიძლება, ხო უნდა კოცნა ტრაშა-მტრუში ქალაქში. სიგარეტს მოწევა ასე რომ ვერ წამოვიდა კაია. და კიდე ის ბჯაში დალევა არ შეიძლება, ასე რომ რაც ჩვენ გვიყვარს არაფერი არ შეიძლება ქალაქში. რა გვინდა? მეშინია რაღაცნაირი აურა დგას. არ ვიცი რა გვინდა. მე გამოვადგი მაგ და წამოვიდი. ტრონის მონათესავე მანქანა. მოვედით სასტუმროში როგორც რა. შევალთ ხა, ბარგს დავტოვებთ. ალის, ხო, ამაზე ვიძახდი. მაგარი ოთახია მაგარი. აქ ვნახავ ჩანთებს, მაგრამ ეს ოთახია რომ ნუ შეგაგდებენ და იძაღაძებენ შენ და გაგაუპატიურებ. ჩაკეტ, გამოდი, გამოდი. სასტუმროში მივედით, ჯერ არ არის ჩვენი ჩექინი. დავტოვეთ ბარგი და გამოვედით, რომ ქალაქი შევისწავლოთ, დავათვალიეროთ. ხიტი მე დამეჯო როგორც ვიკროს. ავამაგრებ ამას და ეს. მოდი ჩამოქ. Твои глаза как в рекламе вообще. Смотрю в них и камень с души. Если ბაქო, ჩემო ბაქო, მზის და ნავთობის მხარეო. ვიარეთ ცოტა, მოვედით ბაქოს ცენტრში. ეს არის ცენტრალური პარკი. იქით ჰეიდარ ალიევის სასახლე რაღაცაა. აუ რა კაია, სიგრილე. აზერული ჯიხვები. ბატონო ირემო, თქვენ რა იტყოდით ამ ყველაფერზე? გამარჯობა. ზოოპარკი ზემოდან. ჟირაფი ვერ ვნახე, ერთი ჟირაფის ნახვა მინდა ძალიან და არის თუ არა არც ვიცი. ბიზონი. მოდი აქა ბიზონო, მოდი შემოგაჯდეი. მესი, მესი ვიპოვე. მესი. მესი. რის გამო უხდი ბოდიშს? წყალი შევასხე ამ ზაფხულში, აი ესე გავუკეთე და მაგის გამო რომ დავბოლინდი ახლა ბუნებრივი. ესე გაგაბრაზა კი მაგრამ. ტელეფონი დამისვევა. ვაიმე. ვაიმე. ბაქო, შენ ახლა ჩაგაგდებ ლომების პრობლემებს. რა ბიჭო. რა. ხშირად ნახე ანუ მაჭამი. როგორც იქნა მივაგენი ჟირაფს რა. ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ, მოვედით ჩვენ სასტუმროსთან. საჭმელი ვირსა წესიერი ვერაფერი ვერ ვნახეთ, დონერი გვინდა. ცხელა, მუფლი გაგვდის, აი ძალიან ცხელა ბაქოში მოკლედ. აჭეს და აჭეს. დრო გვაქვს 100 წელი ცოტა და 2 საათი გარეთ უნდა ვიყოთ კიდე. ხო შენ? ნო. შენ? მე ძალიან ცუდად ვარ. აიქოსიც არ გაქვს? აიქოსიც არ მაქვს. ეს არის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი. ფინალში თამაშობენ ესპანეთი და არგენტინა, ჩემი ორი ფავორიტი ნაკრები, თუმცა რა თქმა უნდა მე არგენტინის ფანი ვარ პირველ რიგში და ამიტომ დღეს ვამოს არგენტინა. დავიწყე 7-2, ჩამოვედი 5-2-ზე. ეს ბაქარს არ შეშვენის. ეს რა ცხოვრება? მე ეს რამ გადაგაწყვეტინა ამ ლუდის ყიდვა ბაქარ? მინდა რომ ყველა გავსინჯო რაც ახლა. თან როგორი წითელია ნახე ეს ეს. ხო. სხვა რაღაც მაგ. კი არ მიკეთია. მჟავა იქნება. ლუდი ქონა შიგნით შეტანილი და გამოგვაგდეს არ შეიძლება ის ჩააზუმე რა ის იდიოტი. ნახე. მცირე. აი ამან გამოგვაგდო აი. ჩო მაგარი უჯმური ხალხია რა. არა დავდექი ეხლა ვსვამ რა ვქნაო. არ და აგე ჩემი საჭმელი მოსულია. მოსულია ჩემიც. მაგარი მკაცრი კაცია. ცოტა უძნელია. მე და თამო მინდა ბურგერ ჩავატარე. მოვრჩით ჭამეთ იქ ქებაბი რაღაცა და გამოვედით ეხლა ქალაქში. მივდივართ ყველაზე მაღალი წერტილი თუ რაღაცა არის, სადაც ქალაქზე უნდა გადავიხედოთ. Run, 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 run. Run, run, ესე გადავდივარ ადამიანში. Dance run, ლამპიონების ქვეშ. რა, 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 როლს თამაშობ ამ ანიმეში. ნეონის ნიმბით 2 4 7 3 ზნეში. ნიკა ვიდეოს გიღებ. დადა, სტოპ ძეს. ამხელა კიბეები აქ რა აბა. ეს კიბეები უნდა ავიარო ამ ჩემი დალოცვილი ფეხით. თან დღეს ფინალია. არ ვიცი როგორ ვიზამთ რამდენ რაღაც მთელი დღეა დავყივე რა. საათნახევარი რჩება მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ თამაშამდე და ჩვენ ეხლა მივდივართ ბარში, რომ დავიკავოთ ადგილები, სადაც უნდა ვუყუროთ თამაშს. ვამოს არგენტინა. დღეს ვაპირებთ აქ ფეხბურთის ყურებას. იწყება ფინალი. პირველი ტაიმი დამთავრდა 0-0, ყველაზე მოწყენილი ადამიანი არის ბაქარი, იმიტომ რომ არც თაკო ყავს, არც დათო. თან ფეხბურთს უყურებთ, ვერ ერთობა ვერანაირად, ეძინება დაიღალა. თაკო ენატვება. თაკო ენატვება და მალე ჩამოვიდა. ხო. არგენტინა დამარცხდა, ესპანეთმა მოიგო, მაგრამ არა უშავს, იმსახურებდა, არგენტინა მომავალში კიდე მოიგებს. Fully deserved winners of that. They were absolutely superb all tournament. They've dominated all game against a frigid. ნანა. რა ტრიპაში კაცია? აზერბაიჯან, გურჯისტან, რუსია. მეორე დილა არის, გავიღვიძეთ, თავი გვტკივა, თავი გვეხვა, იმდენი დავლიეთ გუშინ და გვიანობამდე დავდიოდით ქუჩაში. ავდექით როგორც იქნა, ძალა მოვიკიდეთ რომ მდგარიყავით და ვჭამთ ახლა. ასეთი კვება გვაქვს. ბევრი ვიძინეთ თუ ცოტა გამოვიძინეთ, როგორც იქნა მეორე დღე. არის ეხლა 4 საათი, 4 საათი. მოვიდა დანარჩენი მეორე ჯგუფი, ნათია, თაკო და დათო ჩამოვიდნენ. ჩვენ გამოვედით, ეხლა ველოდებით დათოს და ბექას. თუ აქ ჩამოხვალთ ხალხო, მოკლე არ ჩაიცვათ, ხამები გიყურებენ. და მე მეშინია. ძალიან დაბალი დონე, აქაურობა არის ძალიან დაბალი დონე. მე გამოვიდნენ ჩვენი რიბაკი ბიჭები. წავიდნენ. ნახე რა ბიჭები პროსტა რა, რა ბიჭები. ქალი ნაკურთხი ქურდი მოვიდა. შორიდან იმენა როგორ გავდა? ისე მშია რომ ეხლა ლამის ეს შევჭამე. ის გამოვიძახეთ და პირველად დადის ნელა, არც წესებს არ ღონეს, სიმციმესაც რთავს, ძალიან მაგარი, ყველაზე მაგარი მწვანე არის ეს, ვინც ყოლი. აი პორტლანდი. მაყურებელმა შეაფასოს ვინ უფრო კარგ სტილზეა. ჯემინაის ვეკითხები და ვერა და ვერ გავიგე ბაქოში არის თუ არა ადგილები, სადაც სანაპიროზე შეიძლება ვიბანაო და წყალში ჩავიდე, ვიჭყუმპალავო, ცოტა მინდა გაჭყუმპალავება ისე ესა, მაგრამ არაო, არ იცის, ვერ მეუბნება. დათო განიცადა ასიმილაცია აზერბაიჯანში. მოერგო აქაურობას. სად არ არის ჩვენი ღრუტუ? ხო დალაშქრავდა ეხა ამ ანძას. ვინტაჟია, ხო? ძალიან მაგარი ტელევიზორი. მოკლედ აქ მოვედით, პატარა წალი არის დაგუბებული და ეს ნავები აქვს ჩაყრილი. ვითომ რაღაცი არის. იქ გადიხარ რაღაცა 100 მეტრი არის, მოტრიალდები ეგრევე და მაგაში ეხლა 20 ევრო უნდა 20 მანათი უნდა გადავიხადოთ. მაინც დავჯექით. დაგვაგოინეს. My face is Russia now, bro. It's some No, he looks like Indian. რა სახე ქონდა, იცი რო უთხარი საქართველოში ცხოვრობ. You don't like Georgia or what's problem? I like Georgia. მოიც არ დაგვძინეს. First tourist Georgia. Yeah, first tourist? Yeah. Wow, you are lucky, bro. აი ექსტრემია. No გენდერი, სრული ქაოსი. უფრო მსიბნელეა, ეს უკვე აღარცაა ნათელი. მსიბნელეა ეს ხო ნათელია. ტანჯულა. რა ეგ არ შემერქვავს ეგ და ყველაფერი დამიჯახეთ ძმაო რა ტანჯულა. არა, ეგ ახე დათო შენ ეხეს რაღაცა თქვი. აი ეგ ტრიგერია. მე რო ეგ ავიჭერი, ხო ხედავ რაც თქვია, ჩემო დათო. დაყლა ხო? ბაქარმა დალია და გააპათოლოგა ერთი ნახევარი საათი დაუსრულებლად ლაპარაკობს სისულელეებს. და რო გავავსე იცი დენზე შევისწავლი თავი ანტენები და ფისი ან მთები ფანჯარებიდან მიმა ფანტული ნიში ზაფხულია ცხელი აი ყანზე ბირჟა გრინჩ. გამცირება. ეს არის ორბელიანის მოედანი აქაური. როგორ გერიან? KFC-ია უკან. ო, თამუნას თვითონ მოშივდა კიდე? ვის მოშივდა? თამუნას? არა, მე არ მჯერა. არსებულია არ მჯერა, არა. თამუნა კუჭახვეტია? არ მშია. შენ? ხო, ბაქარს დაერთა. ფეხი აქ რა, აქ წმინდა გარე. ხეს ავახებ. ქალი მხოლოდ კაცს ხელი იხმარე, ხელი იხმარე, კაი, ხელი კაია, ფეხი არ გინდა. ფეხი არ გინდა, ფეხი არ გინდა. თავ ფეხი. ესე უაზროდ დამთავრდა დღევანდელი დღე რა. დავაბირჟავეთ, არაფერი საინტერესო, ბარში შევედით, ვერ გავქაჩეთ, ნაით ოფისში შევიდით, მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენით, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ფული არ გვაქვს. რა, ჩვენც მივდივართ ახლა სახლში რა ვქნათ აბა. დატოტვებ თუ? ბაქო არის ყველაზე ცუდი ქალაქი ტაქსის გამოსაძახებლად. გუშინაც და დღესაც ღამე, რამდენჯერაც გამოვიძახეთ, ან არ მოდის, ან გამოვიძახებს და გვირეკავენ მერე. არ ვიცი, ერთ 7 შემთხვევა იყო ალბათ, რომ გამოვიძახეთ, დაგვირეკეს გაუქმების თხოვნით. ჩვენ არ ვაუქმებთ, რა თქმა უნდა, თვითონ უნდა გააუქმოთ, ჩვენ რა შუაში ვართ. მე რამდენიმე შემთხვევა უკვე რომ ტაქსის ვიძახებთ და არ მოდის და გვწერს რომ გავაუქმოთ. არ ვიცი, ალბათ გუშინდელი ძლივს რაღაცა ნორმალური მანქანით მოვედით. ჩოხსაღოლ, ჩოხსაღოლ. დღე მესამე, დღეს მივდივართ ზღვაზე. წესით უნდა ვიბანაოთ. ძალიან აჭერს მზე. ცურვა გვინდა ზღვაზე დაკავოთ, რავი. გააჩვი ჩემი ოჯახი. ეს ქვეყანა არის თურქეთის ფანი. მთელი დღე თურქეთის ვიდეოები გადის ამ ტელევიზორში. როგორც იქნა გამოვიძახეთ და მოვიდა ტაქსი. ძალიან ცუდი ტაქსისტები არიან, იმენა არ მოდიან და გირეკავენ რომ გააუქმო. აზერბაიჯანის მეტროშიც ჩავდივართ. ეხლა მოვედით აქაურ თანაპიროზე პლაჟზე, სადაც უნდა ვიბანაოთ და ტაქსით გამოვედით ბაქოს ცენტრიდან და ძალიან გიჯი ვითატარებდა მანქანას. აი, როგორც ყველა დადის, ეგრე დადიოდა ესე სტანდარტულად და ავტობანზე ვაფშე აიწყვიტა მაგარი. ეს არის პლაჟი, აი. აი ესეთ ბანდ სანაპიროზე არასდროს არ ყოფილვარ. მივდივართ ამ საშინელი ადგილზე. რეკომენდაციას გავუწევ, რომ აქ არ მოხვიდეთ. მე და თამუნა ეხლა გამოვეყავით დანარჩენ ქალაქს, წამოვედით ცალკე აქ რაღაც ლამაზი ადგილებია და ამის სანახავად მოვედით და ტაქსიმ მკითხა საიდან ხართო რაღაცა და დედაჩემი არისო საქართველოდანო და საიდან მეთქი რომ ზუგდიდიდანო. და თან თამუნა ქვიაო. იმენას. ზუგდიდელმა ძმამ წამოგვიყვანა. აი ესეთი რაღაცა ჩააცვეს. ეს არის ალბათ პორტის ტერიტორია როგორც ჩანს და აქ არის რაღაც ძალიან ძველი მიტოვებული გემი. რისთვის არის არ ვიცი, მაგრამ ეს არის ხალიჩების მუზეუმი და ძალიან მაგარი შენობაა. ხო არ და ვიღაცა შია რა უეჭველი. ჩვენდან ერთ კაცს ვიღაცას კი არა, ყველას შია. ჩვენდან ერთ კაცს ყოველთვის ცუდ ხასიათია. მეც მშია. მე ამ შენ თაკო? მეც მშია. დათო გშია? არა. შენ ბუბლიკებს ჭამ მთელი დღე. მე ლუდი მშია. აქ ჩემი რო ინახავს, ისე კბილებში ინახავს და მე ჭამს ერთ საათში. ბუბლიკზე გადაათენა იმ. მთელი დღე ბუბლიკებს ჭამს იმე. Onda bundan bundan ikisinden de. რაც აზერბაიჯანში ჩამოვედი, ველოდებოდი ამის ჭამას. ნახოთ ერთი. აი ეს შევუკვეთეთ ეს ბურგერი და მოვიდა ეს. ძალიან მაგარია. მონახე პორტოზე. ჭამა ადამიანი. ან ჭამდით ხარ, ან ჭამში. ამის დროს მოდი გადა. ღიპი მე დამედო როგორც იკროს. სუნია კატა მაგიდაზე ახტა. კატები არიან. და ჩამოგაწრე. მიდი, შენ რა სანამდე ჭიმავ შენ ჩემო? ძალიან შორს მიდი. ნიკა ჩილავს სანამ ის ჩამოდის. თან ერთი ხელის რო იჭერს ჩაცალხევ, იმიტომ მერე აი ერთი ბოლო. კარგი ლომია? გასართობი მაქვს. ახალია? მოდი ჰა, ჩემი კიდე. ოპა, მოდის? ოპა! აქ სახე არის რო ყოფილი. დღეს ძალიან ბევრი ვიარეთ, გადაღლილები ვართ. ეხა უნდა ვიყიდოთ სუვენირები და წავედით ნანები უნდა ვქნათ. ხვალ დილას მივდივართ კახში. გამოდი, გამოდი ჭიტია. ბაქოში მოგზაურობა ჩაის გარეშე ვერ დასრულდებოდა. რომელი საათია? 9. და რას აკეთებ? აბა ამათ ხო არ დავატოვებდი ამ ნივთს. მოკლედ, მე-4 დღეა. დღეს მივდივართ კახში, დილა ადრე ავდექით, ჩავდგით და ეხლა შევხვდებით ამ დანარჩენებს, ბაყლას და ეგეთებს. და წავალთ. მე ნამდვილად მოიწამლე. ბურიტოს ატრის და პიცის მერე შემდეგი ისტორია. ატომი როგორ გემახსოვრება? რო უჭამ, ხო შენ რო შვიდი კაცი ერთად ვხვალთ, რო არ გინდა რა. მოვედით სადგურზე. ეს არის კახის ავტობუსი, რომლითაც მივდივართ. მგზავრობა არის 7 საათიანი და იმედია გადავიტანთ. ბაქარმა ჭკუა ვერ ისწავლა. ისევ და ისევ საჭმელი, ისევ და ისევ ღორობას გადაყვა. ამიტომაც ახლა კვდება და სულ ზღაფავს. იმ კაცს ახლა რა ფული უნდა მივცე? ბაქოდან იზრება ავტობუსი. წინ გვაქვს დაახლოებით 8 საათი მგზავრობა. გავჩერდით ახლა, შესვენება გვაქვს. რას ჩვევა იმე? რას აკეთებ? რა წესი, რაღაცა რომ დაგინახოს ახლა, რას გიზამ, იცი? ჩამოვედით კახში, როგორც იქნა. იმაზე ბევრად ადრე, ვიდრე ეწერა. ძალიან ლამაზია ქართულის მსგავსი ბუნება აქაც. ეხლა მივდივართ თაკოს სახლისკენ. ეხლა მამაოები არ არიან? ეს ის თაკოს სახლი. ესეთი ლამაზია ჩვენი კახი. კარტოფილი იწვება და აუ, სად არ არის ლევანი? მოკლედ თაკო ეხლა ხო უღებს ბაქარს. თავის ვიდეოში ისე აჩენს, რომ თითქოს ყველაფერი თვითონ გააკეთა. არა და ერთადერთი რაც არის დაჭა კარტოფილი და დაყარა რა. დანარჩენი ეს რაღაცები სხვებმა გააკეთეს და თან იბრალებს. ტევე იმედი არის ჩვეულებრივი, რომ ვითომ მე გავაკეთებო ყველაფერი. არ დაიჯეროთ ხალხო. გათენდა პირველი დილა კახში. ეხლა მივდივართ, წაგვიყვანეს, რომ დაგვათვალიერებინონ აქაური რაღაცეები, ჩანჩქერი და კიდე რაღაცეები. წუხელ ცოტა დავლიეთ, ვჭამეთ, მერე აღარ გადამიღია არაფერი და მერე შუადღისკენ წავალთ ჩვენ საქართველოსკენ. მაგრამ ეხლა აქ ისეთი ბუნება არის, რომ დავდივარ. საერთოდ ვერ ვგრძნობ, რომ არ ვარ საქართველოში. ეს არის საქართველოს ძველი კუთხე და ზუსტად ისეთივე ბუნება როგორც ჩვენთან, იმიტომ რომ ქართული ბუნების გაგრძელებაა ეს. ძალიან ლამაზია კახი რა, აი ესეთი ბუნებაა. როგორ წყალე ბაქარ? ყინვასავითაა. ეხლა მივდივართ ილისუში. ამ ადგილს ილისუ თუ რომ ქვია, იმიტომ რომ სუ ნიშნავს წყალს და ილი სუნიანს, ანუ სუნიანი წყალი. აქ გავჩერდით ეხლა ჰაერის მოსანახულად და ძალიან მაგარი ჰაერიაო ესე თქვა და გავჩერდით. ეხლა მივდივართ ილისუს ჩანჩქერზე, გვილისის მანქანით, საშინელი გზა არის, მაგრამ ეს მანქანა ყველაფერს უძლებს, ძალიან მაგარი მანქანა არის. როგორ მოგწონთ მანქანა, აბა? როგორ მოგწონთ? სულ მინდოდა ამ მანქანაში ჩაჯდომა. და აი მოვედით ჩანჩქერზე. ძალიან მაღალია. ამათ ჩანჩქერებზე მეტად მანქანები მოეწონათ. ძალიან მაგარი იყო ილისუს ჩანჩქერი, საოცარი სილამაზე, მაგარი სურათები გადავიღეთ და ჩამოვდივართ ეხლა. ესეც ქართული ეკლესია. ხაჭაპურს ვიტყობ უგემრიელესად გამოიყურება და ნახოთ აბა მერე კი რა იქნება. ეხლა ავდივართ მეორე ეკლესიაში წამოვედით, ეს არის ქურუმხის წმინდა გიორგის ეკლესია. სადღაც ნახევარი საათის გზა არის ფეხით და ავდივართ. აი ესეთი ხედი იშლება, ეს არის კახეთის მხარე იდეაში. შემოვედით. შიგნიდან ფაქტიურად განადგურებულია. არც ფრესკები არაფერი არ არის. ეხლა დავბრუნდით სახლში, მოვიარეთ კახი, ილისუ. ძალიან საინტერესო სანახაობები იყო, მაგრად ცხელა ეხლა ძალიან აჭერს მზე, ცოტა გავგრილდებით და მერე ნაწილი დავიძრებით თბილისისკენ, ვინც დღეს მივდივართ. სულ ეს იყო ჩვენი კახი. ძალიან ლამაზი კუთხეა და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენთან აღარ არის. ხანდახან სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. მივიყვანთ, გაზს ვიწევთ. მოდი რა. ჩემპიონი თავს არ ხსნის. Got crying when your rain falls here. ისინი წინოდნენ, მოვასწრო იმათთან. Gotta close the windows when the wind blows, dear. I can hear the hurricanes when the end's close near. She grabbed me a river, now it's all down here. Right about now, I'll do anything.